სოფტის არჩევისას პირველ რიგში მნიშვნელოვანია ის, რომ კომპანიას მოცემულ მომენტში რა ამოცანებიც აქვს, ამას აკმაყოფილებდეს, თუმცა ისიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ კომპანია ბიზნესი არის ცოცხალი ორგანიზმი, ის ვითარდება, შესაბამისად სოფტი უნდა გაყვეს ამ განვითარებაში კომპანიას და უნდა შეესაბამებოდეს მის გეგმებს როგორც პროცესების კუთხით, ასევე მასშტაბის კუთხით. ვენდორის არჩევისას ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის იყოს სანდო და ქონდეს გამოცდილება და გამოცდილება იმავე სფეროში, რადგან უნდა ესმოდეს მას ამ სფეროში მიმდინარე ბიზნეს პროცესები, ქონდეს ინფორმაცია ამ თავისებურებების შესახებ, რომ კომპანიას არ მხოლოდ მოусმინოს რა სურს მას, არამედ გაუზიაროს საუკეთესო პრაქტიკები. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ დანერგვის პროცესი თვითონ ხანგრძლივია, თუმცა აქ არ მთავრდება ვენდორთან თანამშრომლობა და ურთიერთობა. შემდეგ პროდუქტს სჭირდება აუცილებლად მეინთენანსი და ვთქვათ change request-ები, რომელიც კომპანიას ექნება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ვენდორთან ურთიერთობა იყოს კომფორტული, ენდობოდეს კომპანია მას, შეეძლოს change request-ებზე შესაბამისი თანამშრომლობა და ქონდეს ხარისხიანი მხარდაჭერა.